Zudubanda. Morgesalmebit, moglet, 3 Milliard, 8 Homeschi. Sadat, Kamizleben, Chemslavat Computer, Chamikeneben, Achal Prozessors, Achal Tiraplat, Astamimat, Eben, Tipps mit Operativstack, Ideragat, Sebs, Champion, Nenaserom, Echam, Gaus, Subtaut, Soda Computer, da, Egrevet, Augasaut, 8 Homeschi. Computer ist Gasubtaut, Dauits, Emarat, Hit, Misara Perigam, Mivida, Isevisat, Uchkani, Darcha, Serum, Dauen, Ebitawit, Chavak, Demankanashida, Moedit, 8 Homeschi, Sadat, Zukedait, Computer ist Dashla, da, Gamza, Deba, Achalinat, Lebis, Chasa, Ene, Blood. Chemie aitra. Pirlat vsnit. Ეს არის ახალი დედაპლატა, რომელიც ცოტა ხანში ჩაჯდება ამ წუთიან кейსში. დამავიწყდა მეთქვა ბიჭებმაც შეამჩნიეს, რომ ჩემი კომპიუტერი ცოტა ტალახიანი იყო და გადაწყვიტეს, რომ გაეწმინათ, რამაც ძალიან დიდი დრო წაიღო და ბიჭებს მადლობა, ვიცი რომ ამ ბლოგს უყურებენ, ასე რომ thank you boys. აუ შენ პროცესორი და რაღაცები რომ შეიცვლება Windows მომხოს, ინდოს არ გადამიყენებია 1-2 წელი, იმდენი რაღაც მაქვს ჩაწერილი. თავიდან ჩაწერა მისდარება. M-ორს რო გადაწყვეტა და დააყენო. 2 seconds later. მართლა? მადლობა. აქ ცოტა შემცხვა არ იყო ეგ შეთანხმებული და ესე უცებ ბაჩუქეს, ასე რომ Thank you. ქიმწვენდა მიმდინარეობს. და სანამ ქიმწვენდა დასრულდება, წამო დავთვალიეროთ ეთ ჰომის საიტი. აი ასე გამოიყურება ეთოუმის საიტი, სადაც კომპიუტერს რაც ეხება ყველაფრის პოვნა შეგიძლიათ და მოდი პირველ რიგში განახებთ ყველაზე მაგარ ფუნქციას, რომელსაც ქვია კონფიგურატორი, რისი დახმარებითაც შეგიძლიათ თქვენი კომპიუტერი თქვენ თვითონ ააწყოთ. კი, არ მოგესმათ, ვაჭერთ კონფიგურატორს და აქ უკვე იწყება თქვენი კომპიუტერის ნაწილების შერჩევა, რაც უმარტივესი პროცედურაა, ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, რას აწყობთ, როგორი გინდათ რომ ააწყოთ და ასე შემდეგ. ასევე საიტზე შეგიძლიათ ნახოთ უკვე აწყობილი კომპიუტერები, აირჩევთ ერთ-ერთს, ჩააგდებთ კალთაში და კალთაში შეგიძლიათ მიუთითოთ პრომო კოდი NIKA TMGPC და გარკვეული თანხები მოაკლდება თქვენს არჩეულ კომპიუტერს. ასევე მეორე პრომო კოდის გამოყენება შეგიძლიათ PC აქსესუარებზე და სხვა ნივთებზე, რაც საიტზე დევს და მეორე პრომო კოდი არის NIKA TMG. მაგალითად აურჩიოთ აი ეს ძალიან ლამაზი Razer-ის კლავიატურა, ჩავაგდებთ კალთაში, დავწვევით კალათის ნახვას და პრომო კოდში ჩაწერ NIKA TMG-ს და როგორც ხედავთ 38 ლარი მოაკლდა, რაც ძალიან კარგია. პლუს ნებისმიერ ნივთს, რასაც შეიძლება საიტზე, მოგაწუდიან სრულად უფასოდ, ანუ მიტანის სერვისში არაფერს არ გადაიხდით. და ყველაზე მთავარი ნიუტებს, რასაც შეიძლება თაი ამ საიტზე, მოყვება ერთწლიანი გარანტია, ასე რომ ერთი წელი არაფერზე არ იდარდებ. რაც შეეხება ეთოუმის ფილიალებს, თბილისის მისამართია წერეთლის 115 და ასევე ეთოუმს შეგიძლიათ ესტუმროთ ზუგდიდში, რომლის მისამართიც არის მეუნარგიას 15, ასე რომ გელდებიან და მიდით და მე სანამ საიტს გაჩვენებდით და ეთოუმზე რაღაცეებს გიყვებოდით, ამასობაში გასუფთავდა კომპიუტერი და ნენელა დაიწყო ახალი ნაწილების დაყენებაც. ძალიან ძალიან ბევრ რაღაცას ხوار მიყენებ შემთხვევით. გაფრინდება. ვა, ანტენებიც დაყენდა? ეს არ დამინახავს. ერთადერთი ერთადერთი ნაწილი დარჩა დასაყენებელი Samsung-ის M2 SSD, რომელიც არ ვიცოდი, მაგრამ პლატაზე ყენდება და რაღაც ძალიან მაგარ შედეგს მოგცემს და. ახალი SSD ჩაყენდა და დადგა დრო, რომ კომპიუტერი ჩართულიყო, რასაც ყველაზე ძალიან ველოდებოდი. აი, საშინლად მომწონს უკვე ჩემი კომპიუტერი, თავიდან შემიყვარდა და ახლა ყენდება Windows-ი, რომ M2 SSD-ს ეფექტი კონდეს და ამასობაში Sabias-იც მოვიდა. Sabias. მოდი, მოდი ერთი აქ შეგვიფასე. სამაგრად ამევასაც მაინც განათება ყველა. ეს თან დავაყენებ ახლა ამას პროგრამის წითელზე ძმა, SNCS ოპერატიულების წითელზე და ისიც 5 ლარიდან პოლიმიზატორი გადაატარე და ირა იმედია Minecraft-ს აღარ გაგიჭერდეს. ეს როკი დაეწერება უკვე? აა ეს არ ეწერებოდა. აუ ეხლა რამდენ რაღაცას უნდა გადავეჩიო, რო ჩართავ ხმარ აქ. 32 ოპერატიული. 32? ხო, გამიყავი. ეს უკვე სანამ თქვენთან წამოვიდოდი, შემიძლია რომ იმ აიშვიც მე მჩუქნიო. აქ რადევს? აქ აი 9 10850K. არაფერი ისე. მორჩა დასრულდა კომპიუტერი, ასე რომ წავედით ეხა დავაძრობთ ამას ყველაფერს და ძალიან ძალიან დიდი მადლობა ეთოუმს ესეთი საჩუქრისთვის. დავიზარე? დავიზარე, ავიდა საჩუქრისთვის. მადლობა ასევე. დაიხა. გულშემატკივრო ძელი ოჯახი. არგად. კარგი გამიღე. რემენი გავუკეთე, რომ არ სადარ წავიდეს და აქ იყოს, არ გადავარდეს. A few minutes later. მეგობრებო, სახლში დავბრუნდით. ტობი. როგორია? მოგწონს? იო. მოწონს, მოწონს. აი 9 32 ოპერატიული. 500 გიგაბაიტი M2 SSD, ტობი. და ეს ყველაფერი სად შეგიძლია რომ შენ შეიძინო, იცი? აღწერაში ჩაიხედე და ნახავ.
Sachsi dabrundet, ja, was machst du, Rock? Arga deine Hut. Opa. Ich sage mal, ich bin ein Mann, der ist ein Bergerquit. Marek, Idee geht mit Rebi, da gehen wir mal. Da ist gut, Habit. Text mit Operator, Logiskill ist RGB, Ayakakenia. Ich habe Computer, ich habe Antenne, Wi-Fi, Bluetooth. Ich habe Antenne, da gehen wir mal. Idee. Rora, mein Wi-Fi ist da, ich habe Bluetooth, ich habe auch schon Computer. Ich habe das SSD. Ich habe mir das Video gehabt, ich habe es gesehen, dass ich das Video gehabt habe. Ich habe es gesehen, dass ich das Video gehabt habe. Ich habe es gesehen, dass ich das Video gehabt habe. Ich habe Windows. Ase ve chaiçereba Premiere Pro sadats me videoebs vaediteb plus აი 9 ყველაზე მთავარი აი 9 მეგობრებო ანუ აი 9 10850 კაჩა მიყენეს რითვისაც ძალიან დიდი მადლობა და ვაფშე ძალიან ჯიგარი ტიპები იყვნენ ოღონ სერიოზულად დამევასნენ ესე რა ვთქვათ და აღწერაშია ეთომის Facebook გვერდის ლინკი ასევე საიტის ლინკი გადადით და ამაზე დაყენდა ყველაფერი ნახეთ ხალხო მოდი მოდი აი 9 ჩემოძმაო აგერ აი 9 10850 კა და ქვემოთ 32 ოპერატიული და 500 SSD და არ ვიცი. რავი, მე ძალიან გახარებული ვარ, როგორც მართლა ვერ გამოვხატავ კომპიუტერი მგონია რომ ვაფშე სხვა მაქვს, ვაფშე ახალი მაქვს, არ ვიცი. ეხა ის პროგრამები მაქვს ჩასაწერი რომ ფერები დავაყენო, აი ეს რომ იცვლება, რომ ერთ ფერზე გაჩერდეს და ესეთი ფერი გამოიცანით რა იქნება. კომენტარებში დაწერეთ თქვენი აზრით რა ფერზე დავაყენებ. Rapperze tabak eneb. Rapperze tabak eneb. Ravici. Ravi, kide ertkhol zan didi madloba et homes. Tkuen kideu shegizliat gadakhvidet mausebi, klaviaturebi, protsesorebi, kompyuterebi, saitot qvelaperia da atvalierot chem promkodz tu gamoiqenebt saitze qidvisas avtomaturat chamoakleba news pasi da shedarebit yapacheizent. Rase rom imedia ბევრ რაღაცებს იყიდით, გასახვალთ და ხალხი თუ შემოვა და ბევრ რაღაცებს იყიდისო, აი ეს ხო ამდენი რაღაც გამიახლეს და ახალი და უფრო კაი ჩამიყენეს. მე მოდიო და კიდე რაღაცებს დაგიმატებთო და კიდევ ერთხელ აღწერაში ლინკია Facebook-ის გვერდი. გადადით Facebook-ის გვერდი, აუცილებლად დაალაიქეთ, საიტზე ჩედით, დაათვალიერეთ, იქნება რა დევს რა მოგეწონებათ. ეხა ჩვენ წავედით, აქ უნდა ჩავწეროთ ძალიან ბევრი რაღაცა, ანუ საერთოდ ყველაფერი წაიშალა და მე ხახო მაინკრაფტი წამეშალა. წავედი ხა, ალბათ პატარა ვლოგი გამოვიდა, მაგრამ არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება არხის გამოწერაც შემდეგი ვიდეოები რო არ გამოტევო და კომპიუტერი როგორ მუშაობს და რაღაცა და თამაშებში როგორია, ეს უკვე მეორე არხზე დაიდება Nika TMG-ზე, ასე რომ Nika TMG-ის ლინკი წახწერაშია, გადმოდით, გეიმინგ არხი მაქვს 216000 გამოწენი ყავს და ვინცე გარხი არ იცი, შეგიძლიათ დაასაბსკრაიბოთ და კომპიუტერს რო გაატესტავ ვიდეოს, ნახავთ უეჭველი.